საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები, რომლის წევრებმაც ნაკრების კაპიტნის თორნიკე შენგელიას მოსკოვის ცსკაში გადასვლასთან დაკავშირებით მიმართვა გააავრცელეს. ქართველი კალათბურთელის ტრანსფერი მოსკოვის გუნდში გუშინ ოფიციალურად დადასტურდა, რასაც საზოგადოებაში საკმაოდ არაერთგვაროვანი შეფასებები მოყვა. როგორია საქართველოს ნაკრების კალათბურთელთა პოზიცია, გვიერთდება თემის დეტალებით ნათია გაბოძე. ნათია, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. Ნინო, საქართველოს კალათბურთელთა ნაკრების კაპიტნის თორნიკე შენგელიას ცსკაში გადასვლას დღეს საქართველოს კალათბურთელთა ნაკრების ვეტერანი და მოქმედი სპორტსმენები გამოეხმაურნენ და მათ სპეციალური მიმართვა გააავრცელეს. ისინი სრულ მხარდაჭერას აღუთქვამენ კაპიტანს და მათთვის მიუღებელი არის ის უარყოფითი დამოკიდებულებები, რაც ბოლო ორი დღის განმავლობაში ვრცელდება კაპიტნის მიმართ. ასევე დღეს სრული მხარდაჭერა აღუთქვეს კაპიტანს გუნდის ლიდერებმა გოგა ბითაძემ და გიორგი შერმადინმა. დღეს ჩვენთან კომენტარი გააკეთა ვეტერანმა კალათბურთელმა ვიქტორ სანიკიძემაც, რომელმაც განაცხადა, რომ თორნიკე შენგელიას გადაწყვეტილება ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდში გადასვლასთან დაკავშირებით ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება იყო და ეს მის პროფესიულ წინსვლაში დაეხმარება. როგორც ულოცავთ ესპანეთის ჩემპიონობას, იმ დიდ წარმატებას, რაც მან თავის კარიერაში მიაღწია, ასევე მინდა, რომ წარმატება უსურვო იმ ახალ გადაგმარბიჩი, ახალ გამოწვევებზე, რაც ცსკაში გადასვლასთან არის დაკავშირებული. დარწმუნებული ვარ, რომ თქო ძალიან წარმატებული იქნება, კიდევ უფრო ბევრჯერ გაახარებს ქართული გულშემატკივრის გულს. ულოცავ თორნიკე შენგელიას ესპანეთის ჩემპიონობას და კიდევ ულოცავ ევროლიგის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდში გადასვლას. ვუსურვებ წარმატებებს. საწკენი არის, რომ საქართველოში ასეთი გამოხმაურება მოყვა ამ ტრანსფერს, რადგან ის ამას ნამდვილად არ იმსახურებს, რადგან ის პირველ რიგში სპორტსმენი და თავისი ქვეყნის პატრიოტი, რომელსაც ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული საქართველოსთვის. და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ბევრჯერ გაახარებს ქართულ კომაგებს. მინიმუმ ძალიან უხერხული არის თორნიკეს მიმართ ბრალდება, რომ მითხომ ის არის არაპატრიოტი და გადადგა არაპატრიოტული ნაბიჯი. თავისი შესაძლებლობები უკვე ამოწურებას კონიაში და მას ჭირდება შემდგომი განვითარება კარიერულ დონეზე. აქედან გამომდინარე მიიღო ძალიან სწორი გადაწყვეტილება. 28 წლის მძიმე ფორვარდი ბოლო 6 წლის განმავლობაში ბასკონიაში თამაშობდა და ბოლო სეზონში ის ესპანეთის ჩემპიონის ტიტულის მფლობელიც გახდა. ახლა კი ქართველ კალათბურთელს მოსკოვის ცსკასთან 3 წლიანი კონტრაქტი აკავშირებს.